პრემიერის გადაწყვეტილება და 7 გათავისუფლებული მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილის საკადრო ცვლილებები სოფლის მეურნეობის სასჯელ აღსრულების დევნილთა და განსახლების გარემოს დაცვის ინფრასტრუქტურის კულტურისა და დიასპორის მინისტრებს შეეხო. ის რომ შევასრულოთ ყველა ის დანაპირები რომელიც კოალიცია გარკვეულწინებამ ქართულ ხალხს მისცა და სრულყოფილად შევასრულოთ დასახული ამოცანები ამას შეიძლება გაორმაგებული ენერგია გაორმაგებული მოტივაცია, მეტი მონდომება და მეტი ეფექტურობა. ამიტომ მიმაჩნია რომ ჩვენ სხვა რეჟიმში უნდა გადავიდეთ. სხვა ტემპებია საჭირო, სხვა გამოწვევების წინაშე ვდგავართ. და აქედან გამომდინარე მე მივიღე გადაწყვეტილება რომ მთავრობის შემადგენლობაში შევიტანოთ ცვლილებები. ამ გადაწყვეტილების მიზანია კიდევ ერთხელ მინდა განმარტო რომ მთავრობის საქმიანობის ეფექტიანობა კიდევ უფრო მეტად გაიზარდოს. ამათუ იმ სამინისტრო შეიძლება ქონოდა გარკვეულ ხარვეზე გარკვეულ ჩამორჩენა, მაგრამ მთავარია რომ მოხდეს ამ ხარვეზების დროური გამოვლენა. სასჯელ აღსრულების მინისტრი სოზარ სუბარი დევნილთა და განსახლების სამინისტროს ჩაიბარებს, გარემოს დაცვის სამინისტროს კი ინფრასტრუქტურის ყოფილი მინისტრი ელგუჯა ხოკრიშვილი უხელმძღვანელებს. გათავისუფლების შემდეგ კომენტარები გააკეთეს მინისტრებმა. კვად რა ხარვეზები და რა აღმოსონდა პრემიერს, ალბათ სჯობს რომ პრემიერმა მიიღო ეს გადაწყვეტილება და პრემიერისგან გავიგოთ ამაზე პასუხი, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, მე ვთვლი რომ ამ წელიწადისა და 9 თვის განმავლობაში საკმაოდ ბევრი რამ გაკეთდა კარგი, საკმაოდ ბევრი ცვლილება დაიწყო და მინდა გამოვთქვა იმედი რომ ეს სასიკეთო რეფორმები სატყეო სექტორში იყო თუ სხვადასხვა დარგობრივი მიმართულებებით ასევე გაგრძელდება ბატონი გუჯას მინისტრობის პერიოდში და ასევე მჯერა რომ ბატონ გუჯას ისევე ეთკინება ეს და დიდი მადლობა გადავხადო პირადად პრემიერ-მინისტრს და მინისტრ კაბინეტის ყველა წევრს იმისათვის რომ განვლილი წელიწად ნახევრის მანძილზე მე ყოველდღურად გრძნობდი მათი მხრიდან მხარდაჭერას იმ რთულ საქმიანობაში რომლის განხორციელებაც მე მიწევდა. მე მინდა მივესალმო მომავალ მინისტრს ბატონ სოზარ სუბარს რომელსაც მე დიდი ხანია ვიცნობ და უაღრესად დიდ პატივს ვცემ და მე მინდა მას წარმატებები უსურვო მის ახალ თანამდებობაზე. საქართველოს პრეზიდენტმა სამთავრობო ცვლილებების გამო უშიშროების საბჭოს ხდომა გადადო. ამის შესახებ საგანგებო პრესკონფერენციაზე განაცხადა, რომელიც მთავრობაში საკადრო ცვლილებებს ეხებოდა. რა კონსტიტუციური მდგომარეობა დადგა ამის შედეგად. მე მინდა საზოგადოებას აუხსნა, რომ საქართველოში აღმასრულებელი ხელისუფლების ლეგიტიმაცია მისთვის უფლება